დამიშკა? გააღე გოგო კარი. კატრულს დავუჯერ და დედას ვფიცავ. მე მე მკიდია დაუძახებინე. რა გინდა? სად დაგდება დედა შენი? ბიჭო, წესიერა ჯერ. რა წესიერა თქვენ ხო არ უბერავთ გოგო? ეხა დათვევი და ეხა მოგეცა ხო გული? აი ეხლა მივალ დედა შენთან და გავხელ სულაზე გაიგე მაგასაც, ბებია შენსაც, შენ ძმასაც და ვაბშე ყველას. ყოჩაღ, საღო, ბავშვს ხო ხელი მოაძრო, მიდი ეხა ჩემებს დაერიე, ყოჩაღ. აი ამ ბავშვს როცა მინდა მაშინ წავიყვან და რამდენი ხნითაც მინდა. ვერ უვლი შენ ამ ბავშვს. მივლის! აი მაგიტომაც უნდა შენთან რა გაკვეთილებს შენ არ ამესადინებ. ტელევიზორს აყურებინებ, ჩიფსებს აჭმევ და ათასი უბედურება. მომისმინე! დედა შენმა აღარ დამირეკოს თორე ფუძის შვილი ვიყო თუ ზროგზე არ წავიდე მაგის გამო. რა უნდა მეკინებინა მაშინ გამითიშა იმ ახო არ კამი მან. ძალიან დამღალეთ რა, აი ყველამ ძალიან მე დამღალეთ? თქვენ დამღალეთ, თქვენ! ვსო, წადი აქედან, მორჩა, წადი აქედან. აი ხა მივდივარ და კარგად დაიმახსოვრე. აღარ გაბედო იმის თქმა, რომ ბავშვს არ გამატან, გაიგე? და შენი ფარჩა გზა მას გადაეცი, არ ჩაერიოს, თორე მაგის კოსტუმს იტირებენ, გაიგე? აი ეგრე რო იქცევი, დედა მომიკვდევს მე შენ თუ ბავშვი გაჩვენე და შენ შენი თავი ის ნუ გგონია რა. ვერ გიტან, ყლე ხარ. რა? გადი! წადი აქედან! წადი დროზე! შენ მამა შენი აღარ მიხსენ. აუ ანასტასიასთან ჩავალ რა, უნდა გაეგო რა გვაქვს დასაწერი. თან ერთად დავწერთ. გთხოვ რა. გამომიცოლე და წადი.